უკრაინაში ვითარება უკიდურესად დაძაბული რჩება. ევრომაიდანზე შეკრებილი ათასობით აქტივისტი დაშლას არაპირებს. Პროცესებში თავდაცვის სამინისტრო ჩაერთო და კიევისკენ დნეპროპეტროვსკის სადესანტო ბრიგადა დაიძრა. ოფიციალური მონაცემებით შეტაკებებს უკრაინაში 25 ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა, 1000-ზე მეტი კი დაშავდა. ევრომაიდანი ახალი შტურმის მოლოდინშია. Კიევი ბარიკადების ქალაქად იქცა. კვამლში გახვეულ მაიდანზე შეკრებილი აქტივისტები მორიგი შტურმის მოლოდინში არიან. 100-მდე ადამიანი დაკავებულია. ბარიკადების მეორე მხარეს კი სპეცრაზმელები დგანან. მომიტინგეები მოლოტოვის კოქტეილებითა და ქვებით არიან შეიარაღებულნი. მთავრობა აცხადებს, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ანტიტერორისტული სპეცოპერაცია იწყება. პროცესში თავდაცვის სამინისტროც ჩაერთო. ქალაქიდან გასვლა აკრძალულია. ასევე დაკეტილია მეტროსადგურები და კიევის საერთაშორისო აეროპორტი. ულობა უკრაინის სხვა ქალაქებსაც მოედო. თუმცა ქალაქ ლუცკში სამართალდამცველებმა მოსახლეობა სოლიდარობა გამოუცხადეს და დარბევაზე უარი თქვეს. რის შემდეგაც აქტივისტებმა პოლიციის განიარაღება მოახერხეს. ლვოვში კი დემონსტრანტებმა მილიციისა და გენერალური პროკურატურის შენობები დაიკავეს. 30,000-ზე მეტი მომიტინგე სამართალდამცველებს ქვებით და ხელნაკეთი ყუმბარებით დაუპირისპირდა. აქტივისტებმა შინაგანი ჯარის ბაზები გადაწვეს. პოლონეთის საზღვარზე ასობით მომიტინგე მოძრაობა გადაკეტა. შეტაკებები მიმდინარეობს ოდესას და ხმელნიცკში, სადაც უშიშროების სამსახურის ცენტრალური შესასვლელის შტურმით აღების დროს ქუჩაში მდგომი მოქალაქე ტყვიას ემსხვერპლა. Полиция სასტიკად უსწორდება აქტივისტებს, არავის ინდობენ. გზა აქვთ გადაკეტილი. დავინახე ერთ-ერთ აქტივისტს, რომელსაც ყელზე შარფი ეკეთა აღრჩობდნენ. სისხლის ღვრისა და შტურმის მოლოდინის მიუხედავად აქტივისტები ამ დრომდე მაიდანზე რჩებიან. წინაღამეს ბერკუტმა მოსახლეობის წინააღმდეგ რეზინის ხელკეტების, წყლის ჭავლისა და ხმოვანი ყუმბარების გარდა ცეცხლსასროლი იარაღიც გამოიყენა. თუმცა უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი სამართალდამცველების მხრიდან იარაღის გამოყენების ფაქტს უარყოფს. ჩვენ ვიცოდით, რომ ექსტრემისტები იარაღის გამოყენებას გეგმავდნენ. შეტაკებების დროს 9 პოლიციელი დაიღუპა. 370 სამართალდამცველს კი სამედიცინო დახმარება ჩაუტარდა, რადგან ბევრი სწორედ ცეცხლსასროლი იარაღით არის დაჭრილი. მომხდარზე პასუხი უპასუხისმგებლო ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა უნდა აგონ. მიუხედავად იმისა, რომ ლვოვის ბერკუტმა მოსახლეობის დარბევაზე უარი თქვა და ტერიტორია დატოვა, უკრაინული მედიის ცნობით კრუშევსკის ქუჩაზე სპეცრაზმელებით სავსე 4 ავტობუსი გამოჩნდა. მთავრობის ულტიმატუმი კვლავ ძალაში რჩება. აქტივისტებმა ტერიტორია უკრაინის დროით საღამოს 6 საათამდე უნდა გაათავისუფლონ.